პრიორიტეტების მიხედვით უკვე. საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მიმდინარე წლის 30 იანვრის ნომერ 01-27 ბრძანების საფუძველზე ბოლნისის მუნიციპალიტეტის დაავადებათა აღრესვის კონტროლის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და პრევენციული მედიცინის ცენტრი 9 თებერვლიდან ახორციელებს რაიონში არსებული სილამაზის, ტატურირების, პირსინგების, სალონებში, კაბინეტებში გაცნობით ვიზიტებს და ინფექციური კონტროლის თვალსაზრისით სიტუაციის შესასწავლად სპეციალურ კითხვას ავსებს. შეფასება ხორციელდება სპეციალური კითხვარების მეშვეობით, რომელიც შემუშავებულია ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებული უწყების დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ. და ჩვენ ვახორციელებთ სწორედ აი ამ კითხვარებით მათ შეფასებას. გარდა ამ ეტაპზე შემოწმებულია მხოლოდ სტილისტები. Ну, ძირითადად არის ერთ და იგივე პრობლემა. არის მუდმივი გამდინარე ცივი და ცხელი წყალი, რაც ზოგადად ბოლნისის რაიონში და რაიონის დონეზე პრობლემა არის. სილამაზის სალონების მონიტორინგი ცეჰეპატიტის ელიმინაციასა და პრევენციას ემსახურება. ამ დროისათვის გაცნობილი ვიზიტი მხოლოდ რამდენიმე სტილისტთან განხორციელდა. სალონებში არსებული მდგომარეობის შესწავლა 10 დღეში დასრულდება. რის შემდეგაც ინფორმაცია მიეწოდება დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრს. მოხდება პრიორიტეტების განსაზღვრა. მათი გათვალისწინებით კი რეგულაციების შემუშავება, რაც ეცნობება სალონებს და მათი ამოქმედებისთვის მიეცემათ გონივრული ვადა.